მოდით, დღეს ვისაუბროთ ჩვენს ეროვნულ ნაკრებზე. იცით, იმ გუნდზე, რომელმაც სულ ცოტა ხნის წინ ჯერ უდიდესი სიამაყე გვაჩუქა, მერე კი ძალიან მწარე ტკივილი. მოდით, ერთად გავერკვეთ ამ უკიდურესობებით სავსე ამბავში. მოდი პირდაპირ იმით დავიწყოთ, რაც ალბათ ყველაზე მეტად გვაწუხებს და გულზე გვაწევს. აი, ეს ანგარიში. თურქეთთან 4-1 წაგება. და ეს ხო უბრალოდ მარცხი არ იყო არა? ეს იყო ნამდვილი ემოციური შოკი მთელი ქვეყნისთვის. და აი ეს ფრაზა მგონი ყველაზე ზუსტად გამოხატავს იმას, რასაც ჩვენ გულშემატკივრები იმ მომენტში უგრძნობდით. უზარმაზარი იმედგაცრუება, ზოგჯერ ბრაზიც კი. ისეთი შეგრძნება თითქოს რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი დაგვაკლდა. კაი, მოდი ჩაუღრმავდეთ. იმიტომ რომ თურქეთთან მარცხი ხომ ხვდებით უბრალოდ ცუდი დღე არ ყოფილა. ეს იყო რაღაც უფრო მეტი, ერთგვარი კრახი, რომელმაც უამრავი კითხვა დაგვისვა და საკმაოდ დიდი ვნებათაღელვაც გამოიწვია. აი შეხედეთ ამ ციფრებს. ხედავთ? ნამდვილი პარადოქსია. ჩვენ მეტი პასი გვქონდა, მეტი დარტყმაც კი განვახორციელეთ. ერთი შეხედვით თითქოს ვდომინირებდით, მაგრამ მთავარი კომპონენტი, დარტყმები კარის ჩარჩოში, ნახეთ როგორ ჩამორჩით. ანუ რა გამოდის, ბურთს კი ვაკონტროლებდით, მაგრამ რეალურ ხიფათს ვერ ვქმნიდით. და სწორად ეს ხდის ამ წაგებას კიდევ უფრო მტკივნეულს. ხო და აი აქ ჩნდება მთავარი კითხვა არა? თუ სტატისტიკურად ზოგ კომპონენტში უკეთესადაც კი გამოვიყურებოდით, რატომ მივიღეთ საბოლოოდ ასეთი გამანადგურებელი შედეგი? რა ჩაავარდა ასე კატასტროფულად? კარგი, შედეგი ვნახეთ, ახლა მოდი მიზეზებზე გადავიდეთ. რა თქმა უნდა, ანალიტიკოსებიც და გულშემატკივრებიც აქტიურად ეძებენ პასუხებს და პრობლემები, როგორც ჩანს, საკმაოდ კომპლექსურია. აი რაზე საუბრობენ ძირითადად. პირველი, კომბინაციური თამაშის სრული არარსებობა. ზოგი იმასაც კი ამბობს, 3 პასი გადაბმულად ვერ ვნახეო. ამას ემატება ქაოტური, ადვილად პროგნოზირებადი თამაში. სისუსტე სტანდარტული მდგომარეობების დროს და, რა თქმა უნდა, ინდივიდუალური შეცდომები, რომლებმაც ფაქტობრივად თამაშის ბედი გადაწყვიტა. და როცა ამდენ ტაქტიკურ პრობლემაზე ვლაპარაკობთ, ბუნებრივია კრიტიკის ისრები მიემართება ვისკენ თუ არა მთავარი მწვრთნელსკენ. ვილი სანიოლის სწორედ ამ საზოგადოებრივი აღშფოთების ეპიცენტრში აღმოჩნდა. აი ეს თავად სანიოლის სიტყვებია, ასე ვთქვათ, მისი ახსნა გუნდის ასეთი თამაშის. ის ამბობს, რომ ევროპის ჩემპიონატის შემდეგ გუნდი ერთგვარ კომფორტის ზონაში მოექცა და ის საბრძოლო სულისკვეთება, ის აგრესია დაკარგა. მაგრამ, აი დაფიქრდით, სწორედ აქ ისმის კრიტიკოსების მთავარი არგუმენტი. თუ გუნდი мотивაციას ვერ პოულობს და ბრძოლის ჯინი აღარ აქვს, ეს პირველ რიგში ვისი პასუხისმგებლობა თუ არა მწვრთნელის. ბევრი ამ კომენტარს ზუსტად პასუხისმგებლობის არიდების მცდელობად აღიქმამს. და განწყობები მართლა რომ თქვათ ძალიან დამწიმდა. სანიელს აკრიტიკებენ დაუსრულებელი ექსპერიმენტებისთვის, ლიდერების პოტენციალის ვერ გამოყენებისთვის. ზოგიერთი ანალიტიკოსი იმასაც კი ამბობს, რომ ამ ჩავარდნაში მისი ბრალი 80%-ია. ფრაზა მადლობა ევროსთვის, მაგრამ დროა წახვიდე, სულ უფრო ხშირად ისმის. დნდობა აშკარად სერიოზულად შეირღა. კარგი, მაგრამ ახლა მოდით ერთი წამით დავაპაუზოთ ეს ყველაფერი. შევჩერდეთ, დავაპაუზოთ ეს მძიმე ანალიზი, ეს კრიტიკა და გავიხსენოთ ის, რის გამოც საერთოდ გაჩნდა ეს მაღალი მოლოდინები. მოდით გადავინაცვლოთ სრულიად სხვა ემოციურ განზომილებაში. გავიხსენოთ ის, რასაც სულ რაღაც რამდენიმე თვის წინ მთელი ქვეყანა ერთად ვზეიმობდით. გავიხსენოთ ისტორია, რომელიც ამ ბიჭებმა და დიახ, ამ მწვრთნელმა დაწერეს. ეს რომ უბრალოდ კარგი შედეგები არ იყო, ეს იყო ნამდვილი ზღაპარი. ისტორიაში პირველად ევროპის ჩემპიონატზე გასვლა, მერე იქ პორტუგალიის დამარცხება და პლეი-ოფში თამაში, ამ გუნდმა ყველას დაგვანახა, რომ შეუძლებელი არაფერი არია. და ამ ყველაფრის ეფექტი, ხომ იცით, მარტო სტადიონზე არ დარჩენილა. ამ წარმატების მნიშვნელობა ბევრად გასტა საფეხბურთო მოედანს. ამან მთელ ქვეყანაზე მოახდინა უდიდესი პოზიტიური გავლენა. და ეს არის მგონი ყველაზე მთავარი. ამ ბიჭებმა შეძლეს ის, რაც დიდი ხანია არავის უქნია. მთელი ქვეყანა გაერთიანეს. ყვარეს გარღვევებმა, მამარდაშვილის სასწაულმა სეივებმა, ყველას დაგვიბრუნა ფეხბურთის რწმენა და უდიდესი სიყვარული. და რაც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს წარმატება წარსულში არ რჩება. ამას აქვს ძალიან დიდი ხელშესახები გავლენა მომავალზე. ეს არ არის უბრალოდ ერთი ლამაზი მოგონება, ეს არის ახალი ეპოქის დასაწყისი. აი ეს არის მათი ნამდვილი მემკვიდრეობა. წარმოიდგინეთ, რამდენი ბავშვის თვალებში აინთო ცეცხლი ამ ბიჭების შემხედვარე, რამდენი პატარა ოცნებობს ახლა იმაზე, რომ ერთ დღეს თავადაც მოირგოს ეროვნული ნაკრების მაისური. ეს უდიდესი საქმეა ქართული ფეხბურთისთვის.
ასე რომ მოდით შევთანხმდეთ, რა ანგარიშიც არ უნდა დაფიქსირდეს, დღეს თუ ხვალ ერთი რამ ფაქტია. ამ ნაკრებმა ისტორია უკვე შექმნა, მათ შთააგონეს მომავალი თაობები და გაერთიანეს ქვეყანა და ამას ჩვენ არასდროს დავივიწყებთ. და ბოლოს ვფიქრობ, მთავარი კითხვაც სწორედ ეს არის. აი, როგორ უნდა მოვახერხოთ, რომ ის გუშინდელი უდიდესი სიამაყე ვაქციოთ იმ ძალად, რომელიც დღევანდელი მტკივნეული რეალობის გადალახვაში დაგვეხმარება. ეს არის მთავარი გამოწვევა, რომელიც დღეს ჩვენ გულშემატკივრებს და თავად გუნდსაც გვიდგას.